Tarackie Uksovar Droidan. კიდევ ერთხელ გილოცავთ საჩუქარიც ასევე ჩვენი მუნიციპალიტეტის სათავო ხელმძღვანელი რომეო გულია სახელმწიფო რწმუნებული სამეგრელო ზემო სვანეთის მხარეში ბატონი ალექსანდრე მოტერელია მადლობთ ყველას დიდი მადლობა დღეს გაიხსნა ჩემი და ჩემი ძმების სახელობის ვარსკვლავი ისინი ზეციდან დაკურებენ და იხარობენ მე ყველას დიდი მადლობა მე დღეს ბედნიერი ვარ მე ვხარობ ყველას მადლობა ვინც რომ აი ესეთი დიდი ზეიმი მოაწყო ყველას უხდი დიდ მადლობას ეს მარტო ვარსკვლავის გახსნა არის ეს არის დიდი ზუგდიდის ზეიმი ეს არის ძალიან ემოციები დაგერთული დღე ამ უძირფასესმა ადამიანებმა თავიანთი შემოქმედებით თავიანთი ყვაწლით მაგალითი ანახეს მთელ ზუგდის თუ როგორ შეიძლება ღირსეული მოღვაწეობით მიაღწიო შედეგს და ქალაქში გაიხსნას ვარსკვლავი რომელიც არის ამ ადამიანების თავსაყოფად გახსნილი მე ასევე მინდა ამ სამჩელას მიულოცო 50 წლის იუბილე რაც ასევე ძალიან ძვირფასი თარიღია თაობები გაიზარდნენ ამ ანსამბლში და ეს ანსამბლი არის მაგალითი თითოეული ზუგდიდელისთვის დღეს გაიხსნა ვარსკვლავი ისეთი შესანიშნავი ჩვენი კულტურის წარმომადგენლების როგორიც არის ბატონი თამაზ მოსია და მისი ძმები ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ჩვენი რეგიონისთვის და ჩვენი ქვეყნისათვის არის მნიშვნელოვანი თარიღი ვინაიდან სწორედ ამ ჩვენმა წინვალე წარმომადგენლებმა სოფლიოს და არა მარტო ჩვენს მუნიციპალიტეტს დაანახეს ქართული ფოლკლორისა და ქორეოგრაფიის ის წინვალე ნიმუშები რაც ამდენი წლის განმავლობაში იდგმებოდა